მოგესალმებით ბატონო ზურაბ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და მიესალმებით ქრის ტელემახუნებას. ბატონო ზურაბ, საუბარი უნდა დავიწყოთ ერთგვარი შეფასებით, თუ რა ხდება ფრონტის ხაზზე, უკვე ომის 282 დღეა, შესაბამისად რა ვითარება და საინტერესოა როგორც პოლიტიკური, ასევე სამხედრო თვალსაზრისით მიმოვიხილოთ როგორც რუსეთის, ასევე უკრაინის პოზიციები. სამხედრო თვალსაზრისით ვიტყვით, ჯერ რომ დიდი ხანია, რომ გარდატეხა დამდგარია და უკრაინას დაწყებული აქვს კონჩის შეტევები იმ ცნობილი ხარკოვის, ხერსონის და სხვა ტერიტორიების დაბრუნების შესახებ საზოგადოება ინფორმირებულია და ასე ვთქვათ, ეს ყველასთვის ცნობილი ამბავია, ზამთრის დადგომასთან ერთად, რა თქმა უნდა, რთულდება საბრძოლო მოქმედებები და განსაკუთრებით მძიმე სიტუაცია არის თლიანად უკრაინაში, იმიტომ რომ რუსეთმა გაანადგურა მნიშვნელოვანი ნაწილი ენერგოობიექტებისა და მოსახლეობა მძიმე მდგომარეობაში ვარდება. ეს რა თქმა უნდა არმიის ბრძოლის უნარიანობაზეც აისახება. თუმცა მეორე მხრივ აქ არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ყველაფერს, მათ შორის იარაღს და შეიარაღებას, თავისი რესურსი გააჩნია და უკრაინისთვის მიწოდებული იარაღის რაღაც ნაწილმა უკვე თავისი ექსპლუატაციის შესაძლებლობები ამოწურა, ის ტექნიკურ ემოცს მოითხოვს, განახლებას და ასე შემდეგ. ამიტომ სამხედრო დახმარების გაძლიერება არის მათთვის საჭირო, რომ ის ტემპი არ დაკარგო, რომლებიც მათ კონჩეტევის დროს აიღეს და დასავლეთის თანადგომა უფრო მნიშვნელოვანია, თუმცა დასავლეთი, რა თქმა უნდა, და ამერიკის შეერთებული შტატები უფრო ინფორმირებული არიან. რუსეთმა რაც გააკეთა, ეს არის, რომ რაიმე წარმატება რო ეჩვენებინა ბახმუტთან აღმოსავლეთ უკრაინაში, მოუყარა თავი თელს, თავის სამხედრო ძალებს, ყველაზე ასე ვთქვათ ელიტურ ძალებს, ის ვინც დატოვეს ხერსონის მხარე, ის სხვა მიმართულების ფრონტზე იყო და აქ ერთგვარ წარმატების მიღწევამდე და რაც სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო და ხორცაკები მოაწყო ერთგვარ. ბატონო ზურაბ, სწორედ დაიწყეთ თემაზე საუბარი. ბახმუტი ყველაზე ხშირად გვესმის ბოლო დღეების განმავლობაში მედია საშუალებებით თუ სხვადასხვა ცნობებით, შესაბამისად თქვენც აღნიშნეთ სტრატეგიულ მნიშვნელობაზე ამ ადგილის და რომ გვითხრათ, რატომ არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი სწორედ ბახმუტთან მიმდინარე შეტაკებები და ბრძოლები. გადამწყვეტი არ არის, მნიშვნელოვანია უბრალოდ. გადამწყვეტი არაფერი არ არის, მათ შორის უკრაინ კიევის ახლოს იდნენ რუსები და ესეც არისო გადამწყვეტი, როგორც ვთქვათ. უბრალოდ მნიშვნელოვანია სტრატეგიული თვალსაზრისით, ლოჯისტიკური თვალსაზრისით, ფრონტის მომარაგების თვალსაზრისით და ახლა უკრაინელებს ძალიან შეეზღუდებათ სივრცეები კონჩეტევის დროს, თუ ეს ბახმუტს და იგამოვა მთავარ მაგისტრალს დაკარგავენ და ტაქტიკურ თვალსაზრისით, ანუ ომის სურათი შეიცვლება მნიშვნელოვნად. მეორე მხრივ რუსეთს უნდა რომ შიდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიმყარისათვის რაღაც წარმატება აჩვენოს და ამ თვალსაზრისით ის, რომ უკრაინამ, ასე ვთქვათ, წარმატებული კონჩეტევა დაიწყო, რა თქმა უნდა, ფრონტის გარკვეულ მონაკვეთზე წაგება მისთვის მორალურად დამაზიანებელი იქნება. ამიტომ უკრაინა ცდილობს, რომ მაქსიმალური წინააღმდეგობა გაუწიოს. რუსეთის ტაქტიკა არის, მე ვთქვი, რომ ხორცაკები მოაწყო მასობრიობით, იმიტომ ძალიან დიდი ცოცხალი ძალა ყავს მობილიზებული და უკვე ტექნიკის დაკარგვასაც აღარ უყურებს, შედარებით მოძველებული ტექნიკა პირდაპირ მიუშვა ფრონტის ხაზზე და ასე ვთქვათ, ის ტაქტიკური მომენტები, რომ ვთქვათ, საფარები ჭირდებათ ჯავშან ტექნიკას და პოზიციური განლაგებები მოშლილია და პირდაპირ შეტევაზე მიდიოდნენ ეს დღეებს, თუმცა საბედნიეროდ წარუმატებლად და უკრაინამ ამ შეტევას, აი ამ ფაზის შეტევისაც გაუძლო და პოზიციები არ დათმეს. აი ეს ორი ძირითადი კომპონენტია, ერთი ის, რომ ტაქტიკურ ნახალს შეცვლის ფრონტის აღმოსავლეთ მიმართულებით და მეორე მორალური მომენტი, რომ უკრაინას, ესე იგი,
განდახევის ფაქტი არ დაფიქსირდეს სამეფო შეტევის პერიოდში. ბატონ ზურაბ, საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ და ერთგვარად ცივი ზამთრის პირობებში ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის გარეშე დარჩენილი უკრაინის შესახებაც რომ ვისაუბროთ, ეს ერთგვარად შეფასდა კიდეც რუსეთის მორიგომის სტრატეგიად, რაც ზამთრის პერიოდში განსაკუთრებით საყურადღებო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია უკრაინელებისთვის, ასე ვთქვათ, რომ არ დარჩენილიყვნენ ელექტროენერგიის გათბობის გარეშე. თქვენ დაიწყეთ ამის შესახებ საუბარი და ამ მხრივაც რომ მიმოვიხილოთ თუ რა ვითარებაში აგდებს უკრაინელ ხალხს უკრაინას ეს ფაქტი და ასევე საინტერესოა როგორ შეიძლება რუსეთის ამ სტრატეგიას დაუპირისპირდნენ როგორც უკრაინელები ასევე დასავლეთი ერთობლივად. ხო, პირველი ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი? მე ამას ენერგოტერორიზმად შევაფასებდი, იმიტომ რომ მშვიდობიან მოსახლეობას ომის დროს არავინ არ ებრძვის, მით უმეტეს ფრონტის ხაზიდან დიდი დაშორებული მანძილებით და დღეს სარაკეტო და ტექნოლოგიური საშუალებები აძლევს რუსეთს ამის საშუალებას. რატო აკეთებს ამას? ხო, იმიტომ რომ სამხედრო რესურსი პოტენციალი აი მილევადია უკვე, შეიძლება რომ ჯერ არ თქვათ ის რა მოეწურა, მაგრამ აშკარად მილევადია და პროცესს ეთყობა, მას უნდა გაყიდოს კონფლიქტი იმ მდგომარეობაში, როგორშიც დღეს მას პოზიციები აქვს, შეინარჩუნოს დონეცკის, ლუგანსკის და ის ტერიტორიები, რომლებიც დღეს ოკუპირებული აქვს თავისი კირივის ჩათვლით, რა თქმა უნდა, და მეტი ზიანის მიყენებით უკრაინისთვის და ენერგო ინფრასტრუქტურის განადგურებით ის ცდილობს, რომ უკრაინა წამოიყვანოს და არა მხოლოდ უკრაინა, არამედ რა თქმა უნდა დასავლეთიც წამოიყვანოს მოლაპარაკებებზე ზავის შესახებ, იმიტომ რომ ეს დღეს ძალიან ცდილობს, რომ ეს ომი გაყინულ რეჟიმში გადაიყვანოს, მას აშკარად ჭირდება დროის მოგება და რესურსების აღდგენა, აჩვენებს ტექნიკური რესურსების და კიდევ იმის იმედობს, რომ თუ რაღაცა თუნდაც დროებითი შეთანხმება შედგება, გარკვეული სანქციების შესუბუქებას მიაღწევს რუსეთი, რომელიც ძალიან უთხავს რეალურად ეს ზედაპირზე არ ჩანს, მაგრამ მნიშვნელოვან ზიას აყენებს რუსეთის ეკონომიკას. ამიტომ ერთ-ერთი მისი, ასე ვთქვათ, სტრატეგიული მოქმედება არის ენერგოტერორიზმი და აბსოლუტურად სამშვიდობო მოსახლეობის მიმართ აი ამ ტერორიზმის განხორციელება იმით, რომ უჭმიტავს გაზს, დენს, წყალს და აყენებს გაუსაძლის მდგომარეობაში. ფიქრობ, რომ უკრაინელი ხალხის შემართება არის ძალიან, ძალიან მაღალ დონეზე, გაცილებით მაღალია, ვიდრე რუსეთის გათვლა, რომ შიმშილს და შიმშილზე არ არის უფრო სიცივეზე აქ და უშუქობაზე ლაპარაკი ვერ გაუძლებენ. თუმცა პირველი ეს არის ზატყოფნა ევროპისა, რომ მიიღოს მიგრანტების ტალღა და შეუქმნას მათ პირობები თუნდაც გამოსაზამთრებლად, და მეორე თვითონ უკრაინელების ზატყოფნა, რომ სამშობლო არაფრის ფასად არ დათმონ. ეს ერთსულოვნება განაპირობებს იმას, რომ რუსეთის ეს ცდელობებიც წარუმატებელი იქნება და მილევადის სამხედრო აღჭურვილობის თუ რაკეტების პირობებში ალბათ ბოლო-ბოლო მოუწევს, რომ ეს იერეშები შეამცირდეს და ბოლოს შეწყვიტოს. რაც შეეხება დასავლეთის დახმარებას, ბოლო თვეების განმავლობაში აქტიურია როგორც ფინანსური, ასევე სამხედრო სახის ჰუმანიტარული და მნიშვნელოვანი ნაწილი სანქციების ბოლო თვეების განმავლობაში ასევე ელოდებოდნენ ნავთობზე ზედაზღვარის განსაზღვრას, ასევე ემბარგოს დაწესებას და ბოლო თვეების განმავლობაში ცნობილი გახდა ნავთობზე დაწესებული ზედაზღვარი $60 ამ სიახლეს ერთგვარი უკმაყოფილება მოყვა თავად უკრაინიდან, რადგანაც არასაკმარისად იყო ერთგვარად შეფასებული. საინტერესოა რუსეთის ბრძოლის უნარიანობაზე, აი ეს ფაქტი კონკრეტულად როგორ იმუშავებს? მოდით ისიც ვთქვათ, რომ რუსეთმა განაცხადა, რომ ვინც ზღვარს დაგვიწესებს ნავთობზე, მას ნავთობს არ მივყიდითო. ის ეძებს ალტერნატიულ ბაზრებს და როგორც ადრე ჩვენ ვამბობდით, რუსეთი არ არის საიმედო მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით,
ასევე იცის რუსეთმა დღეს, რომ დასავლეთს აღარ უნდა დაეთმოს და დღეს თუ ბარი დაუწესა მთლიანად შეჭვეთ, მაგრამ რესურსებს ბატონ ზურაბთან გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს, საუბრობთ რუსეთის ომზე უკრაინაში და ბოლო დღეების განმავლობაში მნიშვნელოვან მოვლენებზე, როგორც ფრონტის ხაზზე მიმდინარე ვითარებაზე, ასევე ზოგადად რა ხდება. ბატონ ზურაბ, შეგვიძლია საუბრის გაგრძელება? დიახ, ესე იგი, საუბრობთ იმაზე, რუსეთიც არ განიხილავს ენერგო პარტნიორად უკვე საიმედო დასავლეთს და ეძებს ალტერნატიულ ბაზრებს, ეს ჩინეთი, ბრაზილია, ინდოეთი და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეს არ არის სრულფასოვანი ალტერნატივა, თუმცა მეორეს მხრივ ცხადია, რომ არა მხოლოდ ზღვარის დაწესებით, არამედ მთლიან ემბარგოსკენ მიდის დასავლეთი და შესაბამისად გრძელვადიანი თვალსაზრისით რუსეთისათვის იმზიდველი არ არის, ამიტომ საპასუხო ნაბიჯებს ისი გავს. მთლიანობაში რა თქმა უნდა, ენერგო კი არა და მთლიანად ეკონომიკის შეზღუდვები, რაც რუსეთის მიერ დასავლეთის მხრიდან ხორციელდება, თავისი ეფექტური მნიშვნელობა უკვე გააჩნია, იმიტომ რომ გარკვეული წარმოების მიმართულებები რუსეთში ჩერდება, ეს პროცესი გრძელდება, უმუშავრობის დონე იმატებს და დროთა განმავლობაში უფრო თვალში საცემი გახდება ეს, ვიდრე დღეს არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ქვეყანაა განუსაზღვრებელი რესურსებით და ახალ მახინის, ასე ვთქვათ, ესე ყისიერი შეჩერება ვერ ხერხდება და ვერც მოხერხდება, მით უმეტეს რომ სოფლის ეკონომიკის დიდი ნაწილი დამოკიდებულია იმ რესურსებზე, რომელიც რუსეთშია და ალტერნატივებზე გადათამაშება მიმდინარეობს ამ პროცესის. ბატონ ზურაბ, ასევე როდესაც ვსაუბრობთ უკრაინაში მიმდინარე ომზე და ზოგადად ფრონტის ხაზზე არსებულ ვითარებაზე, აუცილებლად უნდა გკითხოთ ქართველ მებრძოლებზე, რადგანაც უცხო ქვეყნიდან მებრძოლების რაოდენობით, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ ყველაზე დიდი მსხვერპლი სწორედ საქართველოდან არის. 34 ადამიანი დაიღუპა ამ ეტაპისთვის გასული თვეების განმავლობაში და ერთგვარად პოლიტიკური კლასის შეფასება, გამოხმაურება იყო დისკუსიის საგანი ბოლო დღეების განმავლობაში, რადგანაც ერთიანობა ამ საკითხშიც არ არის გულისხმობ კონკრეტულად მწუხარების თანაგრძნობის გამოთქმას. საპირისპიროდ დისკუსია არის ერთგვარად მოქალაქეობის ჩამორთმევაზე, ასევე ამ პირების ომის პარტიით წაქეზებულ მებრძოლებად მოხსენიებასთან. თქვენი შეფასებით, რას ერიდება, რას უფრთხის ხელისუფლება და რატომ გვესმის ასეთი მესიჯები, რატომ ხდება ასე? თქვენ უკვე თქვით ეს თქვენს ფრაზაში, რითიც მინდოდა მე ამ საკითხზე საუბარი დავეწყო. ყველაზე მძიმე ჩემთვის არის თვითონ ამ დისკუსიის არსებობა ამ თემაზე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს თავდადებული ადამიანები, რომლებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს იმაში, რომ დღეს უკრაინა სერიოზულ წინააღმდეგობას უწევს სამხრეთ იმპერიას და შეიტანეს არა მხოლოდ იმიტომ, რომ იმძვიან, არამედ მათ ჩაიტანეს თავისი გამოცდილება თავის დროზე უკრაინაში და 2014 წლიდან, რომ უკრაინა თავის არმიას აშენებდა, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ქართველ ინსტრუქტორებს და ქართველ სამხედროებს, რომელიც წვრთნებში ეხმარებოდნენ უკრაინელებს. მეორე ის არის, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ინტერესებში და ჩვენი ქვეყნის დაცვის ინტერესებიდან გამომდინარე იმძვიან ისინი იქ, იმიტომ რომ სანამ იქნებოდა უკრაინა, იყო საქართველო და არა მხოლოდ 2008 წელი, 93 წელი აფხაზეთში და კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელშიც რუსეთი მონაწილეობდა და ეს არასოდეს უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენც ისევე ვართ ომში და ეს ომი რომ გაყინულია, ეს არ ნიშნავს, რომ ის ვთქვათ მორჩა, ან შეწყდა. ომის მხარე ჩვეულებრივად ვართ, რუსული საოკუპაციო ჯარები დგანან საქართველოს ტერიტორიაზე და ვინც რუსეთს ებრძვის, რა თქმა უნდა, ჩვენი მოკავშირეა და თუ ესენი ჩვენი მებრძოლები არიან, რა თქმა უნდა, ისინი
სამშობლოს და დამცველები არიან. საქმე იმაშია, რომ თითქოს ამ მხრივ წინააღმდეგობა ეს პირად კონტაქტებს არც ერთი მხრიდან არ არის, უბრალოდ ამ პოლარიზებაში, რომელმაც საქართველოს შავთეთრფერებში გადააცია და ნაციონალურ ოცნების, ასე ვთქვათ, აიწონა დაიწონის ტერიტორიად, ვიქეცით ჩვენ ამ პოლარიზებაში ხშირად ხდება, რომ სიმართლე სადღაც მესამე მხარეს იმალება და ადა ყველაზე აქტიურები სწორედ აი ამ ორი ფრონტის ორი დაპირისპირებული მხარის წარმომადგენლები არიან ხოლმე და შესაბამისად საზოგადოებაში და ბიოლოგიას და დეზორგანიზაციას იწვევს. მე არ მივაქცევდი მნიშვნელოვან ყურადღებას თუნდაც პრემიერის განცხადებას, იმიტომ რომ პრემიერი ნადათ არ არის დღეს საქართველოს ხელისუფლების სახე, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ სახე საერთოდაც არ არის ხელისუფლების დღეს არ გვაქვს, იმიტომ რომ მთავარი წყარო ხელისუფლებისა კულუარებშია და ისე იმართება ეს ქვეყანა და შესაბამისად რამდენიმე გაუფრთხილებელი განცხადება, რომელიც შემდეგ გამოსასწორებელია ხოლმე ისევ თავად ღარიბაშვილის მიერ, გარკვეულ კიდე პოზიციად არ ჩავთვლიდი და კიდე უფრო არ გავაღრმავებდი ამითი დაპირისპირებას. მე მაინც ღრმად ჯერავს, რომ ყველა ქართველს ხელისუფალია, ოპოზიციონერია, უბრალო ადამიანია თუ ასე შემდეგ. სამ ვაქს იმ ქართველების სახელი, რომლებიც იბრძვიან და გმირებად ყავს ის ადამიანები, რომლებიც უკვე დაიღუპნენ და ასევე გმირული პატივი ეკუთვნით მათ საქართველოში, ისევე როგორც მათ ოჯახებს ეკუთვნით იგივე შეღავათები და სოციალური მხარდაჭერა, როგორსაც ისინი იღებდნენ 2008 წლის ომში დაღუპული ოჯახები ან მანამდე და შემდგომ პერიოდში. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ გადაცემაში მონაწილეობისთვის და თემაზე საუბრისთვის. ზურაბ ბენდიანიშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით რუსეთის ომზე უკრაინაში.